ეს არის Excel-ში შემუშავებული სილამაზის სალონის მართვის პროგრამა, რომელიც საშუალებას გაძლევთ მარტივად და ორგანიზებულად მართოთ მომსახურებები, წინასწარი ჩაწერები, მომხმარებლები, თანამშრომლები და ფინანსური ოპერაციები. პროგრამა შედგება რამდენიმე გვერდისაგან. მთავარი ეს არის მთავარი სამუშაო ფანჯარა, სადაც ხდება მომსახურების გაფორმება, წინასწარ ჩაწერა, სასაჩუქრე ბარათების რეალიზაცია და სალაროს მართვა. გაწეული მომსახურებები. გაწეული მომსახურებების რეესტრი. სერვისები. მომსახურებების ჩამონათვალი და ფასები. თანამშრომლები. თანამშრომლების სია. Customers. მომხმარებლების სია. წინასწარ ჩაწერილები. წინასწარ ჩაწერების სია. სასაჩუქრე ბარათები. სასაჩუქრე ბარათების რეესტრი. Next Appointments დღევანდელი ან არჩეული დღის ჩაწერების სია. Analytics Product შემოსავლების ანალიტიკა მომსახურებების მიხედვით. Analytics Top ყველაზე მოთხოვნადი მომსახურებები. Cashier სალაროს ოპერაციები, შეტანა, გატანა, ავანსი. Total Cash ფულადი ნაკადების ერთიანი ხედი. ფინანსური შედეგები, თვეების ჭრილში ფინანსური შეჯამება. თანამშრომლები. შეიტანეთ თანამშრომლების შესახებ ინფორმაცია ცხრილში თანამშრომლები. კერძოდ, სახელი და გვარი. დანარჩენი ველების შევსება არ არის სავალდებულო. ეს ინფორმაცია გამოიყენება მომსახურების მიწოდებისას. ამ ცხრილში ასევე შეგიძლიათ მიუთითოთ ხელფასი და თქვენთვის სასურველი სხვა დამატებითი ინფორმაცია. მომსახურებები. ამ შიტზე უნდა შეიტანოთ იმ მომსახურებების სია, რასაც სთავაზობთ მომხმარებელს და მათი სტანდარტული ფასები. აქციის ფასი ივსება მხოლოდ იმ დროს, როდესაც სააქციო პერიოდია. გაითვალისწინეთ, რომ თუ სააქციო ფასი შევსებულია, მაშინ მომსახურების გაწევის დროს გამოყენებული იქნება ეს ფასი. მომსახურებების შესახებ ინფორმაცია, ისევე როგორც თანამშრომელთა შესახებ ინფორმაცია, გამოიყენება მომსახურების მიწოდებისას. წინასწარ ჩაწერა. წინასწარ ჩაწერისთვის გადადით შიტზე მთავარი და დააჭირეთ ღილაკს წინასწარ ჩაწერა. გაიხსმება ფანჯარა, სადაც პირველ რიგში უნდა აირჩიოთ არსებული მომხმარებლის ჩაწერას აკეთებთ თუ ახალი მომხმარებლის. თუკი მომხმარებელი უკვე არსებობს თქვენს ბაზაში, მაშინ მონიშნავთ ღილაკს არსებული მომხმარებელი და გამოიყენებთ ჩამოსაშვლელ სიას. ხოლო თუკი მომხმარებელი ახალია, მაშინ მონიშნავთ ღილაკს ახალი მომხმარებელი. ღილაკის მონიშნვის შემდეგ გააქტიურდება ველები, სახელი, გვარი და მობილურის ნომერი, სადაც მიუთითებთ შესაბამის ინფორმაციას. ამის შემდეგ, როგორც ახალი, ასევე არსებული მომხმარებლის შემთხვევაში, დგებით ველზე დღე, სადაც გამოჩნდება კალენდარი და აირჩევთ თქვენთვის სასურველ დღეს. შემდეგ დადგებით ველზე საათი, გამოჩნდება ფანჯარა, სადაც თქვენ უთითებთ ჩაწერის საათსა და წუთს. ფანჯარაში დაკავებული საათები ჩანს ამ დღეს უკვე დაჯავშნილი საათები და მომსახურებები. ამის შემდეგ დგებით ველზე პროცედურა, სადაც გამოჩნდება პროცედურების სია, რომელთაგანაც აირჩევთ თქვენთვის სასურველს. ბოლოს აირჩევთ მომსახურების განწევ თანამშრომელს და დააჭერთ ღილაკს დადასტურება. წინასწარ ჩაწერის დროს სურვილისამებრ შეგიძლიათ გააკეთოთ კომენტარი. ჩაწერა აისახება შიტზე წინასწარ ჩაწერილები. მომსახურების მიწოდება. ახალი მომსახურების გაფორმებისთვის გადადით გვერდზე მთავარი და დააჭირეთ ღილაკს მომსახურების გაწევა. გაიხსნება ფანჯარა, სადაც პირველ რიგში ირჩევთ მომხმარებელს, ვისაც უნდა გაეწიოს მომსახურება. აქ გვაქვს ორი ვარიანტი: ახალი მომხმარებელი და არსებული მომხმარებელი. ახალი მომხმარებლის რეგისტრაცია. თუკი მომხმარებელი ახალია, დააჭირეთ ღილაკს ახალი მომხმარებელი. ამის შემდეგ გამოიტანს ფანჯარას, სადაც შეგაქვთ ახალი მომხმარებლის შესახებ შემდეგი ინფორმაცია: სახელი, გვარი, პირადი ნომერი, არასავალდებულო ველი, მობილურის ნომერი, სავალდებულო ველი და კომენტარი. მონაცემთა შეყვალის შემდეგ უნდა დააჭიროთ ღილაკს რეგისტრაცია. ამის შემდეგ ველში აირჩიე მომხმარებელი. აირჩიეთ ახალშექმნილი ან თქვენთვის სასურველი სხვა მომხმარებელი. შემდეგ უნდა აირჩიოთ გასაწევი მომსახურება, რისთვისაც უნდა დააჭიროთ ღილაკს მომსახურების დამატება. გაიხსნება ფანჯარა, სადაც ველში მომხმარებელი გამოჩნდება თქვენს მიერ არჩეული მომხმარებელი. გასაწევი მომსახურების დამატება ხდება ღილაკით აირჩიე სერვისი, რომელზეც დაჭერის შემდეგ გამოჩნდება ფანჯარა, სადაც აირჩევთ სასურველ მომსახურებას და დააჭერთ ღილაკს დადასტურება. იგივე ქმედებაა საჭირო მომსახურების გამწევი თანამშრომლის დამატებისათვის. კერძოდ, აჭერთ ღილაკს „აირჩიე თანამშრომელი", ირჩევთ თქვენთვის სასურველ თანამშრომელს და აჭერთ ღილაკს დადასტურება. აქვე სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ დაამატოთ კომენტარი. ამავე ფანჯარაში შესაძლებელია მომსახურების გაწევასთან ერთად, იგივე მომსახურებაზე წინასწარ ჩაწერა, რისთვისაც პირველ რიგში დგებით ველზე მომდევნო ვიზიტი, დღე, გამოჩნდება კალენდარი, საიდანაც ირჩევთ თქვენთვის სასურველ დღეს. ამის შემდეგ დგებით ველზე მომდევნო ვიზიტი, საათი, გამოჩნდება ფანჯარა, სადაც თქვენ უთითებთ ჩაწერის საათსა და წუთს. ფანჯარაში დაკავებული საათები ჩანს ამ დღეს უკვე დაჯავშნილი საათები და მომსახურებები. მას შემდეგ რაც დაასრულებთ ყველა შესაბამისი ველის შევსებას, დააჭირეთ ღილაკს „მომსახურების დამატება". დამატებული მომსახურების შესახებ დეტალები აისახება შესაბამის ფანჯარაში. გაიმეორეთ ეს პროცესი იმდენჯერ, რამდენი მომსახურების დამატებაც გსურთ. როდესაც ყველა მომსახურების დამატებას დაასრულებთ, დააჭირეთ ღილაკს „დადასტურება". ღილაკზე დაჭერის შემდეგ დაიხურება მომსახურების დამატების ფანჯარა და დაბრუნდებით მომსახურების გაწევის ძირითად ფანჯარაზე, სადაც მომსახურების ფასი, სულ გადასახდელი და დასაბრუნებელი ხურდა ავტომატურად გამოითვლება. რედაქტირება. მონიშნეთ მომსახურება, რომლის რედაქტირებაც გსურთ და დააჭირეთ ღილაკს მომსახურების რედაქტირება. გაიხსნება ფანჯარა, სადაც შეგიძლიათ შეცვალოთ გასაწევი სერვისი, თანამშრომელი, კომენტარი და მომდევნო ვიზიტის დეტალები. რედაქტირების დასრულების შემდეგ აჭერთ ღილაკს დადასტურება. იმისათვის, რათა დაასრულოთ მომსახურების გაწევა, უნდა მიუთითოთ გადახდის მეთოდი: ნაღდი, ბანკი, ჩარიცხვა ან სასაჩუქრე ბარათი. მიღებული თანხის მეტობის შემთხვევაში დააბრუნეთ ხურდა. ბოლოს დააჭირეთ ღილაკს დადასტურება. გეგმიური ვიზიტები. შიდზე წინასწარ ჩაწერილები აისახება როგორც წინასწარი ჩაწერის მოდულიდან განხორციელებული ჩანაწერები, ასევე უშუალოდ მომსახურების გაწევის დროს რეგისტრირებული განმეორებით ვიზიტები. სასაჩუქრე ბარათები. სასაჩუქრე ბარათის გაყიდვისთვის უნდა გადახვიდეთ შიტზე მთავარი და დააჭიროთ ღილაკს სასაჩუქრე ბარათის გაყიდვა. ამის შემდეგ გამოიტანს ფანჯარას, სადაც შეგაქვთ ახალი სასაჩუქრე ბარათის შესახებ ინფორმაცია. უნიკალური ნომერი ავტომატურად გენერირდება. შეიყვანეთ მყიდველის სახელი და გვარი, ან ვისთვისაც ყიდულობენ. მიუთითეთ თანხა და მოქმედების ვადა, ასეთის არსებობის შემთხვევაში. ბოლოს დააჭირეთ ღილაკს დადასტურება. შესაბამისი ინფორმაცია აისახება შიტზე სასაჩუქრე ბარათები. სალარო. ამ მოდულის გამოყენებით თქვენ შეგიძლიათ აკონტროლოთ სალაროში თანხის შეტანა და გატანა. ფანჯარაში შეგყავთ შემდეგი ინფორმაცია: ოპერაციის ტიპი, თანხის შეტანაა თუ გატანა, თანხა, დანიშნულება. შეყვანილი ინფორმაცია ავტომატურად აისახება შიტზე Cashier. ავანსის გაცემა. ამ მოდულის გამოყენებით თქვენ შეგიძლიათ აკონტროლოთ სალაროდან თანამშრომელზე ავანსის გაცემა. ფანჯარაში შეგყავთ შემდეგი ინფორმაცია: თანამშრომელი, თანხა, კომენტარი. ბოლოს დააჭირეთ ღილაკს დადასტურება. შეყვანილი ინფორმაცია ავტომატურად აისახება შიტზე Cashier. წინასწარ ჩაწერების კონტროლი. ამ შიტზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ კონკრეტულ დღეს არსებული ჩაწერები, ასევე მიმდინარე დღეს არსებული ჩაწერები. ანალიტიკის გვერდები. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ როგორც პროდუქტების მიხედვით ჯამურად მიღებული შემოსავალი, ასევე ყველაზე პოპულარული მომსახურებები დღის, კვირის, თვის და ყველა დროის ჭრილში. ეს ყველაფერი გეხმარებათ მარტივად და ეფექტურად გაანალიზოთ, რა მუშაობს საუკეთესოდ თქვენ სალონში. ფინანსური მოდული. შემოსავლებისა და ხარჯების მონაცემები ინახება შიტებში Cashier, Total Cash და ფინანსური შედეგები. პროგრამა აჯამებს ნაღდი ფულის მოძრაობას და გაწვდით მოკლე ანალიზს თვეების ჭრილში. პროგრამის კოდი დაცულია პაროლით, რაც გამორიცხავს არასასურველ ცვლილებებს ფუნქციონალში. ფინანსური მონაცემების შეცვლისგან დაცვისთვის შესაძლებელია დამატებითი შეზღუდვების დაყენებაც.